დღეს სეზონის ბოლო ეთერს ვხსნით ისევ დიდი ექსკლუზივით. ეხა ბამირის სახლიდან და მამაჩემთან გისაუბრია ბადრი ვარესებულა. დღეს სეზონის ბოლო შაბათის ეთერში ვუსმენთ ბადრი ესებუას. Проблема გავალიზა ბადრიდან. შენ ხონება გადის აუქციონზე და მომშევარი ვარ, არანაირი შემოსავალი არ ამას და ვერ გადავიხდი. ჩვენ მოვიპოვეთ ჩანაწერები ესებუას მობილური ტელეფონიდან, რომელიც ამ ბურუსით მოცულ საქმეზე ბევრ რამეს ამბობს. თქვენ ნუ გამაბოროტეთ ახ. არ დაბოროთ, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება თუ შეასრულებთ მოთხოვნებს და თუ არ შეასრულებთ, რაც მოხდება, თქვენთან დააბრალეს მერე. ვინ ემუხრებოდა ბანკის დაყაჩაღებამდე რამდენიმე კვირით ადრე და ვის ელაპარაკებოდა მძევლების საყვანის დღეს? ისე კაი დააყენე და მომასწავლე რაღაცე. მარტო რომ დავხედი მე 200 კაცი შემოხვალ და მომკლავსაც არა ეს გინდა? ცენტრალური ექსკლუზივი წლის ბოლო შაბათის ეთერში ნახეთ აქ. შინაგან საქმეთა სამინისტრო ნარკოსკანდელში ეხვევა. გენინსპექციაშია თუ დაკავებულია ბატონოლევა? ერთიძამი, რატომ ეჭიდავეთ? საპატრულო პოლიციის მანქანით ნარკოტიკები გადაჰქონდათ. თქვენც მასთან ერთად იყავით ბატონოლევა? და იცოდით რომ ნარკოტიკებს მოიხმარდა? ნარკოსკანდალში გახვეული პოლიციელი მხოლოდ მას შემდეგ დააკავეს, რაც ამბავმა სისტემიდან გამოჟონა და ჩვენ ჟურნალისტური გამოძიება დავიწყეთ. პატრულის ფორმით გინახავთ? კი. დღეს 8 საათზე ნახეთ, როგორ მფარველობდნენ პოლიციელები ნარკორეალიზატორებს. ღამის მორიგეობის დროს საპატრულო ეკიპაჟი თბილისში ნარკორეალიზატორებს ხვდებოდა და სუბოტექსი გადაჰქონდა. პრობლემის ამ სკანდალურ ამბავს ივანიშვილის რჩეული მინისტრი ყველას განმალავდა. ხოდა რა დაემართა, რა გაიგეთ? პოლიციის მაღალჩინოსანმა კაბინეტში ნარკოტიკების დიდი დოზა მიიღო, კომაში ჩავარდა და კლინიკაში გადაყვანა დასჭირდა. ჩვენთვის პოლიციის უფროსი არ არსებობს, ჩვენთვის ის არის პაციენტი. ნარკოსკანდალების სერია პოლიციაში დღეს 8 საათზე. ბატონო ალექსანდრე, კარგი ხელფასი, თანამდებობა და მანქანა საპარლამენტო სიის მიღმა დარჩენილი ქართული ოცნების დეპუტატები სამთავრობო უწყებებში დაასაქმეს. რატო არის საპირველი? ნუ მე საჭირო ვიყო. ივანიშვილს ახლა განაცხენებული ხალხი არ უნდა, ამიტომ ყველას ასაქმებენ იქ, სადაც უნდათ. ასეთ დაწვრილმანებაში არ ჩამოვდივარ. მე დაკითხვაზე არავა. ზოგი ითხოვს დიდ კაბინეტს, დიდ ხელფას და თანამდებობას, რომელსაც ემსახურება მძღოლი. თქვენ ტუტუცებო თქვენ. გავამთავრე მე თქვენთან საუბარი. ზოგი კი ამ დრომდე მორჩილად ელოდება, როდის გაახსენდება პარტიას, რომ პოსტს მასაც დაპირდნენ. ჩა მოიფიქრე რას გააკეთებო, რა რა გინდაო? ჯერ არ ჩამოუყალიბებულა. რამდენი მილიონი დაგვიჭდება ქართული ოცნებიდან გაშრებული დეპუტატების შენახვა. ნახეთ დღეს 8 საათზე. ხავატან სვეტლანა, უნდა კითხო თქვენს დასაქმებასთან დაკავშირებით. ბერლინი, პარიზი, მოსკოვი აღმოჩენილია ქართული ოცნების მაღალჩინოსნების ბინების საზღვრებს გარეთ. ზოგიერთი აპარტამენტი 3 მილიონ ევრომ დღებს. თქვენ პარიზში სახლი გაქვთ ხო? კი, რა თქმა უნდა. 150 კვადრატული. ვინ მალავდა უცხოეთში ქონების რეალურ საფასურს და რატომ გვატყუებენ, რომ თითქოს ბინები საზღვრებს გარეთ გლდანში ერთოთახიანი ბინის ფასადი ყიდეს? რვასაძე, გიყვებით როგორ მალავდა ივანიშვილის თანაპარტიელი პარლამენტის წევრი რუსეთში ბიზნეს და მოსკოვში ბინებს? რუსული პასპორტი გაქვთ და ჩვენი ფორმა უთავარ ხართ ორი ქვეყნის თუ? კი ბატონო. საგულდაგულოდ გადამალული კავშირები ოკუპანტებთან. ნახეთ საღამოს 8-ზე. თურქი ბიზნესმენი შველას ითხოვს ქართველი ცოლი გორიდან მამაკაც სისტემატურად სცემს. ბიზნესმენი ამტკიცებს, რომ ცოლი მას მეგობარ პოლიციელთან ერთად უსწორდება და საქმეს ამიტომ არავინ იძიებს. სისხლი დასდიოდა რა და დაბლა ეგდო. რატომ არეაგირებს პოლიცია და რატომ არეაგირებენ სოცმუშაკები, როდესაც მშობლების ანგარიშ სწორებას მცირეწლოვანი ბავშვები უყურებენ? ჩემი ხელით მაქვს ორივეზე თავი ამოგერეთ. როგორ მიისაკუთრეთ ეს მიწა, რომელიც ეკუთვნის მცხეთას და ეკუთვნის ისტორიულ დედაქალაქს? კაბინეტი დახურეთ.
ქონების დაწება მიდის მცხეთაში ქართული ოცნების შინომდიკებმა საუკეთესო მიწების გადაფორმება დაიწყეს. ტერიტორიები მცხეთის ფერდობზე ოცნების დეპუტატის მძღოლის სახელზე გადაფორმდა. ზაზა უფაშვილი, ქონქა ეს ღოლისავ არის? Маши родесат историю цихе калакши, эрта гурсац ки небартус гаре шебер дадеб, нахет рого рацхобен, сакмеб Сиванишвилис партиис лидереби. Кони шам дватан кевис. Чотачу колагуна санцеру. Дрес, са телевизио сезонис боло шабатис етери, сагамос рвазе, раткмауда, ТВ Пирвалзе.